გარდა იმისა, რომ უკრაინის ქალაქები ბომბება და მშვიდობიანი მოქალაქეები არიან საჰაერო იერიში სამიზნე, ასევე საჰაერო იერიში სამიზნეა სტრატეგიული ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურული ნაგებობები, ენერგეტიკული, სამხედრო, საკომუნიკაციო ინფრასტრუქტურას ესხმის რუსეთიდან რაკეტები. Რომ დავიწყოთ ერთგვარად შეფასებით პუტინის მორიგი სტრატეგია და ომის ახალი თავი განსაკუთრებით ცივი ზამთრის წინ როგორია და რაზე მიგვანიშნებს? Ამ ეტაპზე რუსეთისთვის პრიორიტეტები ცხადი არის, რომ შეიცვალა, განსხვავებით იმ თავდაპირველი ამოცანებისგან, რაც მას ჰქონდა თებერვლის ბოლოს, როდესაც მან მთელი ეს სიგიჟე, ასე ვთქვათ, წამოიწყო უკრაინაში. ახლა რუსეთის მთავარი ამოცანა არის, ასე ვთქვათ, კომპლექსური. ერთი მხრივ ის ინფორმაციულად და ასე ვთქვათ დაშინების მექანიზმების გამოყენებით მოქმედებს, როგორც უკრაინის საზოგადოების წინააღმდეგ, ისე ზოგადად უფრო გლობალური დასავლეთის წინააღმდეგ. აქედან გამომდინარეობს სწორედ სტრატეგიულ ობიექტებზე თავდასხმები, კიევის თავზე გადაფრენებიც კი, რო აღარაფერი ვთქვათ დაბომბვებზე და კლავ განახლებულ სამოქალაქო საზოგადოების წევრების გამდგარ რეალურად სიკვდილზე, ეს ყველაფერი თავისთავად გათვლილია იმ ტერორის გავრცელებაზე, რომელმაც მოგვიანებით სავარაუდოდ ხელი უნდა შეუწყოს რუსეთის იმ გარკვეულ ნაბიჯებს უკრაინის ოფიციალური ტერიტორიის შედარებით უფრო აღმოსავლეთით, რაც სავარაუდოდ რუსეთს აქვს დაგეგმილი. ამ შემთხვევაში გულისხმობ, რომ ამ ეტაპზე რუსეთის ამოცანა თავისთავად ცხადია შეცვლილია იმ თვალსაზრისით, რომ მას უნდა პოზიციები გაიმყაროს ამჯერად უკვე იქ, სადაც ამ ეტაპზე არის, თანაც იმ ფონზე, რომ ცხადი გახდა, რომ ოფიციალური კიევი არ აპირებს ახლა გაჩერებას და ის მიდის იმ ტერიტორიების ხელახლა, ასე ვთქვათ, ასაღებად, კონტროლის აღსადგენად, რომელი ტერიტორიებიც მან არამხოლოდ აი ამ კონკრეტული ომის ფარგლებში დაკარგა, ფაქტობრივად დაკარგა, არამედ წინა წლების განმავლობაში. აქედან გამომდინარე, აი ორმხრივად შეიძლება შევხედოთ ახლა რუსეთის სტრატეგიას. ის მარცხის მდგომარეობაშია, უბრალოდ ამარცხს არ აღიარებს, ამიტომ მას სჭირდება შედარებით შერბილებული რეაქცია, როგორც კოლექტიური დასავლეთისგან, ისე საკუთრივ მობილიზებულ საზოგადოებაში უკრაინის შიგნით, და მეორე მხრივ სხვადასხვა ტაქტიკების, აქ უკვე დიდ სტრატეგიებზე ნაკლებად შეიძლება იყოს ლაპარაკი, ტაქტიკების გამოყენება, რომელზე დაყრდნობითაც ის შეინარჩუნებს თავის გავლენას და ყოფნას, ასე ვთქვათ, უკრაინის აღმოსავლეთით. ცხადია ეს ყველაფერი იმ პირობით, თუ კი ყველაფერი ეს რუსეთის მხრიდან არ მივა ქიმიურ ან ბირთვულ დაპირისპირებამდე, ის უკვე ფუნდამენტურად შეცვლის სურათს. ნინო, ერთ-ერთი სტრატეგია და შანტაჟის ფორმა იყო ასევე დასავლეთის ქვეყნების მიმართ ცივი ზამთრის წინ რუსულ გაზზე დამოკიდებულების ფაქტი. ბოლო ცნობებით ევროკავშირის ქვეყნებმა მნიშვნელოვნად 2/3-ით შეამცირეს რუსულ გაზზე დამოკიდებულება, სხვა უცხოურ მომწოდებლებზე გადასვლით. მათი განცხადებით, ევროკავშირის წარმომადგენლების განცხადებით, ეს საკმაოდ ძვირი დაუჩნდა, თუმცა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო ომის პარალელურად. და ამ ყველაფრის ფონზე რამდენიმე დღის წინ ცნობილი გახდა ერდოღანის და პუტინის ერთობლივი ინიციატივა, რომ თურქეთში ბუნებრივი გაზის ჰაბი შეიქმნას. სწორედ ამ ინიციატივის შეფასებით უნდა გავაგრძელოთ საუბარი, რას ნიშნავს, როდესაც ერდოღანი პუტინთან ერთად დასავლეთს ყველას მსგავს განცხადებას აცნობს და სთავაზობს, ერთგვარად შესთავაზეს ირიბად ამ გაზის სწორედ ევროპული ქვეყნების მიმართ გაგზავნაზე, მიწოდებაზე.
დიახ, დავიწყოთ იმით, რომ ზოგადად ერდოღანის ფიგურა ამ ყველაფერში რომ შევაფასოთ, ომის დაწყების პირველივე დღიდან თურქეთი ასე თუ ისე იყო რაღაცნაირად პრო-დასავლური და პრო-რუსული საგარეო პოლიტიკების გადაკვეთის წერტილი, ასე ვთქვათ. თუ კი ის პრაქტიკული თვალსაზრისით გარკვეულწილად არის ჩართული უკრაინის გაძლიერებაში, თავდაცვითი პოტენციალის გაძლიერებაში, ყველაზე ლეგენდარული აქ რაც შეიძლება გავიხსენოთ არის ბაირაქტარების ეფექტიანობა რუსეთის წინააღმდეგ, რომელსაც უკრაინელები წარმატებით იყენებდნენ. ამავდროულად ერდოღანს არ უნდა დაკარგოს ის კონტაქტები თავისთავად, რაც მას აქვს პუტინთან პირადად და ზოგადად ანკარასა და მოსკოვს შორის ეს ურთიერთობები ისეთ წითელ ხაზამდე მიიყვანოს, როგორც წითელ ხაზამდეც ბრიუსელმა გააკეთა ეს. აქედან გამომდინარე, პირდაპირ ვთქვათ, რომ გასაკვირი არ არის ერდოღანის აქტიურობა, როგორც ამ ეტაპზე რუსეთისთვის სასარგებლო სტრატეგიული განცხადებების გათვალისწინებით, ისე მეორე მხრივ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ თურქეთი ნატოს წევრი ქვეყანა არის, რაც ნიშნავს იმას, რომ მას კიდევ უფრო სხვა დონეზე აქვს ევროპულ და ჩრდილოურ ამერიკულ სახელმწიფოებთან ურთიერთობები, ხო, მას აქვს გარკვეული ვალდებულებები სტრატეგიული თვალსაზრისითაც მათ შორის, რის საფუძველზეც ამ წითელი ხაზების გადალახვა ხშირად უჭირს ხოლმე, თუმცა ყოველთვის უახლოვდება, როგორც ეს ახლა მოხდა. ენერგო ჰაბის იდეა მე თვლი, რომ ჩანასახშივე წარუმატებლობისთვის არის განწირული, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ევროკავშირი იმდენად მობილიზებული არის ყოველ შემთხვევაში პოლიტიკური ელიტა, რომ იმუშაოს ყველა იმ რისკის თავიდან ასაცილებლად, რაც ენერგო კრიზისთან არის დაკავშირებული, თავიანთ ინდივიდუალურ ქვეყნებში თუ უფრო ფართოდ კავშირის დონეზე, რომ ამ შემთხვევაში არც ერთი ჰაბი არ შეიძლება ამ ყველაფრის საპირწონე ონე გახდეს. ეს ჰაბი მოდი ვთქვათ ბჭყალებში, იმიტომ რომ ჯერ ესეთი რამ, არ ვიცი, ჯერჯერობით არ არსებობს, არ ვიცი რამდენად ადვილ პროექტად ხედავენ თავად ანკარაში ამას, თუმცა მე მაინც ვთვლი, რომ ეს პოლიტიკური თამაშების და გეოპოლიტიკური თამაშების ნაწილი უფროა, ვიდრე რეალური პროექტის პერსპექტივა. კიდე ერთხელ ვამბობ იმის გათვალისწინებით, რომ იმ შემთხვევაში თუ კი ეს ზამთარი ევროპამ მეტნაკლებად გადალახა მშვიდობით და შეინარჩუნა თავისი პოლიტიკური სიძლიერე და პოზიცია მიუხედავად იმ წნეხისა და რისკებისა, რაც მას წინ ელის, დარწმუნებული ვარ, ამ შემთხვევაში უკვე აბსოლუტურად დაკარგავს რუსეთის ფაქტორი ზოგადად და შესაბამისად რუსულ ენერგიასთან დაკავშირებული ნებისმიერი სხვა პოლიტიკური აქტორი თურქეთი ამ შემთხვევაში ფას და რეალურ ხელშესახებ ღირებულებას. აქედან გამომდინარე, ეს პასუხი რომ შევაჯამოთ, ამ შემთხვევაში თურქეთისთვის ეს მნიშვნელოვანია იმის საჩვენებლად ევროპისთვის, რომ მას ორივე მხარეს აქვს საგრძნობლად მნიშვნელოვანი კავშირები, როგორც ევროპის დასავლეთის, კოლექტიურ დასავლეთის მხარეს, ასევე რუსეთთან მას აქვს კვლავ ძალიან აქტიური კავშირები, პოლიტიკური ურთიერთობები და აქედან გამომდინარე მას სურს, რომ ეს ყველაფერი დაანახოს ორივე მხარეს. რაც ერთგვარი სცენარის გამეორებადაც შეიძლება მივიჩნიოთ, რაც მოხდა ნატოს ჩრდილოური გაფართოებისას, როდესაც მან ძალიან მედგარი წინააღმდეგობის გაწევა სცადა ამ პროცესისადმი კვლავ კუნთების საჩვენებლად და აი აქედან გამომდინარე ამ სცენარსაც დავუკავშირებდი თურქეთის უბრალოდ პოლიტიკური წონის გაზრდის პოლიტიკურ სტრატეგიას. ნინო, უნდა დავუბრუნდეთ უკრაინაში მიმდინარე ომს და თქვენ ახსენეთ აქტორები და მოკავშირეები, შესაბამისად ერთ-ერთ მოკავშირედ რუსეთისთვის ომის ამ ეტაპზე მოიაზრება ირანი, რადგანაც სწორედ სარაკეტო ტერორის უკან ხშირად მოიაზრებენ ირანის მონაწილეობას. თეირანი და მოსკოვი უარყოფენ ამ პირდაპირ კავშირს და მონაწილეობას გულისხმობ დრონების გაგზავნას, თუმცა რამდენიმე დღის წინ როიტერსი წყაროებზე დაყრდნობით იტყობინებოდა, რომ ირანი მზადაა რუსეთს მიაწოდოს ახალი უპილოტო საფრენი აპარატი, ასევე ბალისტიკური რაკეტები. კიევმა ოფიციალურად დაადანაშაულა ირანი რუსეთისთვის დრონების მიწოდებაში და ასევე ირანის ელჩს უკრაინაში აკრედიტაცია შეუწყო.
მოწყვიტეს. საინტერესოა, ასევე ევროპის კავშირი ირანს სანქციებს დაუწესებს, ეს ინფორმაციაც გავრცელდა. ერთის მხრივ საინტერესოა ირანის მონაწილეობის შეფასება და მეორე მხრივ, როდესაც ირანზე საუბრობთ, საინტერესოა ასევე ისრაელის თავდაცვის მინისტრის განცხადება და ზოგადად ისრაელის ჩართულობა, ისრაელის მონაწილეობა ამ პროცესებში. ისრაელის თავდაცვის მინისტრის თქმით, ისრაელი არ დაეხმარება უკრაინას იარაღით, კულება და ისრაელის თავდაცვის მინისტრი უნდა შეხვედროდნენ ერთმანეთს. სწორედ ამ კავშირების და აქტორების მონაწილეობის შეფასება საინტერესო იქნება. თქვენი მოსაზრება ირანის ჩართულობისა და ისრაელის თავშეკავების განმაპირობებელი ფაქტორების შესახებ. დიახ, დავიწყოთ ირანით, რადგან კითხვაშიც ირანი დაიწყო ამ სცენარის განხილვა. როგორც არ უნდა უარყოფდეს, როგორც მოსკოვი, ისე თეირანი ამ კავშირებს, ეს კავშირები დადასტურებულია და ცხადია. შესაბამისად, ირანმა შეიძლება ითქვას, რომ თავისი ადგილი საბოლოოდ დაიმკვიდრა, ასე ვთქვათ, დასავლური სამყაროს საწინააღმდეგო ბანაკში, ასე ვთქვათ, ძალიან ძნელია ჯერჯერობით აი ამ რეგიონს შედარებით მოშორებულ ქვეყნებს, რომლებსაც აქამდე მნიშვნელოვანი პოლიტიკური პოზიციები არ გამოუხატავთ, მათ რომელიმე ბანაკში ყოფნაზე საუბარი, თუმცა ირანზე უფრო მეტად შეიძლება დარწმუნებით ამის თქმა გამომდინარე იქიდან, რომ მას ისედაც დაძაბული ურთიერთობები აქვს დიდ სტრატეგიულ, დიდ დასავლურ მოთამაშეებთან. აქედან გამომდინარე თქვენ ახსენეთ, რომ ევროკავშირმა მას დაუწესა პრინციპში უკვე სანქციები, ამისთვის ემზადება, როგორც ყოველ შემთხვევაში განცხადებები კეთდება ჯერჯერობით განცხადებების დონეზე ვაშინგტონით, თუმცა არის მოსალოდნელი, რომ ისედაც ხისტი ურთიერთობები, რაც აქამდე არსებობდა ირანსა და დასავლეთ შორის, ეს კიდევ უფრო გამყარდება და შეინარჩუნებს აი ამ კონფრონტაციულ ხასიათს, როგორც აქამდე თუნდაც ისტორიულად ეს იყო. ამავდროულად ირანს ცხადია აქვს ინტერესები, თავისი ინტერესები იმ ტერიტორიებზე და რეგიონში, რომელში თავისთავად ყოფნაც რუსეთს უნდა შეინარჩუნოს. ეს არის ჩვენი რეგიონი, სამხრეთ კავკასიური აი ეს არეალი, ასე ვთქვათ, სადაც მე შეგახსენებთ, რომ რუსეთსა და ირანს თანამშრომლობის ამბიციები აქვთ თურქეთთან ერთად, ცხადია, და აქედან გამომდინარე არ არის ასევე გასაკვირის, რომ მათ შორის აი ამ დიდი გეოპოლიტიკური მოლაპარაკებების თამაშის, ასე ვთქვათ, ნაწილი ხდება სხვადასხვა აღჭურვილობით ვაჭრობაც და ყოველ შემთხვევაში ირანული წარმოშობის იარაღის გამოყენება საომარ ოპერაციებში, რაც თავისთავად პოლიტიკური განაცხადია. მე ნამდვილად ვერ ვიტყვი, რამდენად საომარ სცენარზე ეს მნიშვნელოვან ფუნდამენტურ გავლენას ახდენს, თუმცა პირველ რიგში ამას უნდა შევხედოთ როგორც პოლიტიკურ განაცხადს, რომ ამ შემთხვევაში ირანმა თავისი ადგილი დაიმკვიდრა რაღაცა კონკრეტულ ბანაკში, რომელსაც ჯერ კონტურები არ შეუძენია. ალბათ აი ამ ომის მიმდინარეობის განმავლობაში ეს კიდევ უფრო კარგად გამოჩნდება, თუმცა ვექტორი საით არის მისი, ეს უკვე ცხადი გახდა. რაც შეეხება ისრაელს, ძალიან სამწუხარო ალბათ დასანანია ის, რომ ისრაელი ამ პროცესში არ არის ჩართული უკრაინის თავდაცვით საერთო მობილიზებაში, რომელიც სახეზე არის დასავლეთის დასავლური სახელმწიფოების მიერ. აქ ჩვენ უბრალოდ უნდა შევხედოთ ამას ისე, როგორც ისრაელის სიფრთხილეს. მე ასევე შევახსენებ მაყურებელს, რომ აქვე არის სირიის კონტექსტი, სადაც რუსეთთან გარკვეული სივრცის დატოვება ამ მიმართულებით ქვეყნებს აწყობთ. ამ შემთხვევაში მათი ინტერესები ბევრად უფრო ორიენტირებული არის ზოგადად ახლო აღმოსავლეთზე და იქ არსებულ რისკებზე, სადაც რუსეთი ასე თუ ისე ჯერჯერობით არის წარმოდგენილი. სირიიდან, ესე სირიულ რესურსს, თქვენ როგორც იცით, რუსეთი იყენებს უკრაინულ ოპერაციაში სამხედრო კონკრეტულ ოპერაციების შესრულების დროს ძალიან აქტიურად. ყოველ შემთხვევაში
ამის ნიშნები ახლა გამოჩნდა. აქედან გამომდინარე ისრაელიც და ირანიც ამ შემთხვევაში სხვადასხვა კონტექსტით, მაგრამ საბოლოო ჯამში ორივე ერთად ორიენტირებული ახლო აღმოსავლეთში იმ თავიანთი ძალთა ბალანსის შენარჩუნებაზე ან გაუმჯობესებაზე, რომელიც დღეს მათ აქედან გამომდინარე არც ამ შემთხვევაში არც ეს არ არის გასაკვირი, რომ ისინი ცდილობენ, რომ რუსეთს და მის მოქმედებას ამ ეტაპზე დააკვირდნენ უფრო ყურადღებით და ისინი თვლიან, როგორც ჩანს, რომ ეს ფუფუნება არც ერთ ქვეყანას არ აქვს იმისა, რომ ცალსახად რუსეთის საწინააღმდეგოდ მობილიზებულ დასავლურ ბანაკში გაერთიანდნენ, თუნდაც პოლიტიკურად აღარაფერს ვამბობ აქტიურობის თუ დახმარების თუ სხვა ტიპის რესურსის მიწოდებაზე უკრაინისთვის.